გამა დელ ფაქტს რაც საკონტრაქტო პროცესზე მოხდა უამრავ ადამიანს ხვდები მოგესწენებათ ჩვენი სტატუსისა და ამ მდგომარეობის გამო ადამიანებს აბსოლუტური უმრავლესობა არის დარწმუნებული იმაში მე მოქალაქეების პოზიციას მოგახსენებ და არა ვთქვათ ეხლა ნორმატიულ აქტებზე არ ვლაპარაკობ მოქალაქეების პოზიციით გამომდინარე ეს არის პოლიტიკური სასამართლო გადაწყვეტილება არის პოლიტიკური ალასანიასა და მისი გუნდის წინააღმდეგ და ჩათვალოს თავისუფალმა დემოკრატებმა რომ მე დღეს ვარ თავისუფალი დემოკრატი მე დღეს ვარ ის ხუთი ადამიანი რომელიც გაამწესეს ციხეში მე ვარ ის ოჯახების ერთ-ერთი წევრი რომლებიც აი ასე ამდაგვარად დაჩაგრეს და უნდა გითხრათ რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის სტილი და ეს უნდა ვთქვათ ეს უნდა ხმამაზე ხმამაღლა უნდა ვილაპარაკოთ ამაზე მაგალითად უნდა სტილზე საუბრობთ იქნებ უფრო დეტალურად მითხრათ სტილიო როცა ამბობთ რა სტილი გაქვთ აი ჩვენ როცა ბიძინა ივანიშვილს ვახსენებ უნდა ჩვენ კარგად გვახსოვს რომ ბიძინა ივანიშვილი გადადგა 2013 წლის ნოემბერში როცა ინაუგურაცია მოხდა საქართველოს ახალი პრეზიდენტისა ბატონი მარგველაშვილისა და როცა ერთი წლის შემდეგ სადღაც 2014 წლის ნოემბრის თვეში უკვე განცხადებას აკეთებს ბიძინა ივანიშვილი მოქალაქე ბიძინა ივანიშვილი რომ კაბელების საქმეზე ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზე რომ მინისტრის ყოფილი მოადგილეები ჩადიან ასეთ საქმეებს და დეტალურად ყვება იმ შესყიდვებისა და იმ პროცესების მიმართ რაც დღეს აი აგერ რამდენიმე წლის შემდეგ სასამართლო პროცესზე იქნა გამოტანილი და ასე ვთქვათ სასამართლო ბრალდებს სასამართლომ პროკურატურამ ბრალდების სახით წაუყენა ამ ხალხს. საიდან იცოდა მოქალაქე ივანიშვილმა ჯერ კიდევ 2014 წლის ნოემბერში აი ეს ამბები რაც ხო იგი საკმაოდ დეტალურად საუბრობდა ძალიან ხანგრძლივი ქრონომეტრაჟი ჰქონდა მაშინ ამ ინტერვიუზე იგი ძალიან ხანგრძლივი საუბრობდა ეს უკვე ნიშნავს რომ მან პრევენციული განცხადებები გააკეთა სასამართლოსთვის არ შეიძლება ასეთი გავლენიანი ადამიანია გასაგებია მაგრამ ის არის გავლენიანი მოქალაქე და მაქსიმალურად უნდა შეეცადოს რომ ამ პოლიტიკა ან პოლიტიკაში უნდა დარჩე სტატუსით ამ პოლიტიკის მიღმა რატომ ბატონ ურმან აი თქვენ უფრო უკეთიჩნო სიტუაციას იქ რაც ხდებოდა რატომ ირაკლი ალასანიას გუნდზე შეტევა როგორ ფიქრობთ თქვენ აბა ვერტანს განსხვავებული აზრის ატანა ბიძინა ივანიშვილს უჭირს. პირველი მსხვერპლი, პირველი მარგველაშვილი, ასე ვთქვათ, მე ამას ქრონოლოგიურად მოგიყვანთ, ვიყავი მე საქართველოს პარლამენტის 150 წევრიდან, მე უმცირესობაზე არ ვლაპარაკობ, მოდი ასე ვთქვათ, უმრავლესობიდან ვიყავი პირველი წევრი, რომელმაც ამითვალწუნა რომელიც ვიყავი ათვალწუნებული იმის გამო, რომ მას როგორც ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრს მე ვეპასუხებოდი და არაფერში უკან არ ვიხევდი, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ აი ეს საქმე ასე უნდა გადაწყდეს და არა ისე როგორც თქვენ მიგაჩნიათ ეს არის ჩემი პოზიცია ამ პოზიციით მოვდივარ მე დღევანდელ დღემდე და ასე ამ პოზიციით მინდა გავაგრძელო